რაფაელ მოვსესიან! Հարգելի մարզասերներ, ողջունում եմ ձեզ Առուշանյան մեդիայի YouTube-յան ալիքի եթերում։ Մենք շարունակում ենք լուսաբանել հայկական սպորտը և աշխարհի բոլոր հայ մարզիկների մրցելույթները։ Այս անգամ տեսանյութ ենք ներկայացնում խառը մենամարտերից։ Վերջերս կայացած International Fighting Championship-ի հերթական մրցաշարի շրջանակում տպավորիչ հաղթանակ է տարել Վրաստանը ներկայացնող հայ մարտիկ Ռաֆայել Մովսեսյանը։ Նրա մրցակիցը եղել է ադրբեջանցի Յակուբ Էսենլին։ Ներկայացնում ենք մենամարտը և մաղթում հաճելի դիտում։ მოვსესიანს და იაგუბ ჰესენლის შორის face to face-ებზე ძალიან დაძაბულობა იგრძნობოდა. ძალიან კარგი ორთაბრძოლა უნდა იყოს წესით. ოქტაგონი ჩვენი რეიჯის ცენტრში მიმდინარეობს ამ წუთას ორთაბრძოლა. დიდი ალბათობით პირველი რამოდენიმე წამი დაზვერვითი სამუშაოები იქნება. აი კარგი ლოუ კიკით გადავიდა რაფო მოვსესიანი ეხა შეტევაზე, კიდევ ძალიან კარგი ლოუ კიკი. აი ფეიქს აჩვენებდა, თითქოს წელს შედიოდა, მაგრამ მაინც გადაიყვანა ტეიქდაუნზე. ძალიან კარგ, ესე რომ ვთქვათ, საიდ კონტროლში იმყოფება ამ წუთას რაფო მოვსესიანი. ვნახოთ თუ გაიმყარებს თავის პოზიციებს და ძალიან კარგად გაიმყარა პოზიცია და ფულ მაუნტში არის მოვსესიანი, შეუძლია დაამთავროს, უნდა შეკრას არა. მაგრამ არა, ძალიან კარგი სვიპი გაუკეთა, ესე რომ ვთქვათ. ჰესენლიმ და ზევიდან აღმოჩნდა. ეხა რაფო მოვსესიანიც გარდში იმყოფება და ცდილობს მოვსესიანი რომ მოიშოროს, მაგრამ ისევ გარდში ბრუნდება ჰესენლი. სიმართლე რომ ვთქვათ, ძალიან კარგი პოზიციიდან გაექცა რაფო მოვსესიანს ეხა იაგუბ ჰესენლი და უფრო დომინანტურ პოზიციაში აღმოჩნდა ჰესენლი. ვნახოთ გარდიდან თუ გაცდება ეხა თუ გაცდება ფეხს და გადა საიდ კონტროლში, მაგრამ აა მშვენივრად კიდე ერთი ტეიქდაუნი. ტეიქდაუნი რაფო მოვსესიანის შესრულებით. პოზიცია. კი, ნამდვილად აუღელვებლად სწორად მიუყვება თავის ესე რომ ვთქვათ ტაქტიკურ კუთხეს, ესე რომ ვთქვათ, დიდი ალბათობით შეიძლება ჭიდაობაც ქონდეს მიზანშამოღებული, კი და საბმიშენს კი ცდილობდეს. ჰესენლის გილიოტინა უნდა და დაეჭირა, მაგრამ აქ პოზიციიდან თითქმის კი, უბრალოდ ეხა აი კარგად აქვს, ესე რომ ვთქვათ, აღებული ცალი ხელით, მაგრამ კი, შეუძლებელია თითქმის მაგრამ ეხა პოზიციებს ძალიან კარგად იმყარებს მოვსესიანი, შეიძლებოდა ისევ ფულ მაუნტში გადასვლა, მაგრამ ძალიან თანაბარი ჭიდაობა მიდის შეჯერობით, მაგრამ კარგად აქვს ეხა და დადებდა! რაფო მოვსესიანი გამარჯვებულია პირველ რაუნდში! რაფო მოვსესიანმა პირველივე რაუნდში დააფინიშა იაგუბ ჰესენლი. Ladies and gentlemen, after 2 minutes, 4 seconds of the very first round, we have a winner due to tap out to a guillotine in the red corner, Rafael Movsesian! მებრძოლებს შორის, რა თქმა უნდა, ძალიან დასაფასებელია. ეს სპორტია, რინგია და რინგის გარეთ ყველაფერი სხვანაირად.